COVID-19-მა თითოეული ჩვენგანის ცხოვრება შეცვალა. გაგუჩნდა შიში უცხო ვირუსის და ამ ვირუსის მატარებელი ადამიანების მიმართ. თუმცა მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ კორონავირუსი არ არის ადამიანის არჩევანი. Არც ისირჩევს ადამიანებს რაიმე ნიშნით. ვირუსით შეიძლება დაინფიცირდეს ნებისმიერი. Განურჩეულად ეთნოსისა, კანისფერისა, სქესისა, რელიგიისა თუ ასაკისა. ვირუსით ინფიცირება არ არის სირცხვილი. COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენი საერთო გამოწვევაა. Გვახსოვდეს, ჩვენ ვებრძვით ვირუსს და არა ინფიცირებულ ადამიანებს.